ეხლა კი მისამებელს წარმოადგენს გუნდი კოზა ნოსტრა. შარშანდელი ფინალის შემდეგ ჩვენ მოუთმენლად ველოდით ამ თამაშს. ჩვენი ყოველი დღე იწყებოდა და მთავრდებოდა ფინალზე ფიქრით. ჩვენ დაუღალავად ვშრომობდით, დღეს და ღამეს ვათენებდით. ჰა, მეც! ეს საცდენდა. ამიტომ ინდია, გადი. და ბოლოს ჩვენი ოცნება ასრულდა. ჩვენ ვიშოვეთ ბილეთები და ვიყავით ბარსელონა მანჩესტერის ფინალზე და ვუყურებდით ფეხბურთს. Cosa Nostra, გამოვდივარ ფინალზე გავთამაშობ მაყურებლის წინაშე ვთამაშობ. It's raining men. გოგონებო, თუ თქვენ ავტობუსში ბიჭმა დაგითმოთ ადგილი, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ის ჯენტლმენია. დაფიქრდით, იქნებ ორსულად ხართ. სიტუაცია გაჩერებაზე. უკაცრავად, ჩემს მარაულზე ზიხართ. უჰ! მეც არ გამიკვირდა, მეთქი საიდან მიბერავსქო. ახლა კი სიტუაცია მატარებელი მიდის სადგურ გურამიშვილამდე. ახლა კი ვნახოთ მინდია გადი. სიტუაცია ბრმა ვეზირი. მეფეო, მეფეო, სადა ხართ მეფეო, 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 უჰ! უკაცრავად დედოფალო, მეფეო! თუ თქვენ გყავთ აბსოლუტურად იდენტური ტყუპისცალი და არ გახსოვთ რომელი ხართ, ჩემთვის ხომ მით უმეტეს მნიშვნელობა არ აქვს რომელი ხართ. სიტუაცია საპატიო ყარაული. გიორგი! ხო. ჩვენ სამსახურს რა ქვია? საპატიო ყარაული. ხო და ეს საპატიო რომ მოვაშოროთ და რო ჩამოვჯდეთ არ შეიძლება? მამა, ნაყინი მიკიდე რა, მიკიდე რა, გიხვერწები რა, მიკიდე, მამიკო, დიდი მადლობა მამიკო, ლიმონადი, მიკიდე რა, მამიკო, გეხვერწები რა, მიკიდე რა, მიკიდე, დიდი მადლობა მამიკო, ნამცხვარი მამა, ნამცხვარი სხვა უნდა მიყიდო, მიყიდე. მიყიდე რა, ნამცხვარი, მიყიდე რა, მიყიდე. გაგითავდა ფული მამიკო? იცი არ შეესხე რა მამიკოს ფული. დიდი მადლობა მამიკო რომ მომეცი ნამცხვრის ფული. კაი, ბიძია, რატო წუხდები, რატომ ჩუქნი ფულს? ასტამ, შენ რა მომიგე? ლობიანი ხაჭაპური და პიცა, ხო? ხო და ღელოდები კულისებში. სტატისტიკურად საქართველოში ერთ კაცზე 6 ქალი მოდის. აქედან ერთი ცოლია. ჰაჰა ორი. ჰაჰა ჰაჰა. სიტუაცია კაზინოში. დაწექით ეს დაცვა! მიდია შენ გადი. დაწექით! ორ კაროლში როგორ დავწვე სულელი ხო არა ხარ? რა კარტი მიგავია? კინოთეატრის უკანა რიგებში. უკაცრავად. ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ ჩემი ადგილია. აა, დაბრძანდით მერე კაცს ვერ იტყვი. ასტამას ტელეფონი ვნახე, კი? ასტამას ტელეფონი ნახე, მინახე მანდ ოთარ ტატიშვილის ნომერი. კი, ნახავ. так, ოთარ ტატიშვილის სახლი, ოთარ ტატიშვილი შუა ქალაქში, ოთარ ტატიშვილი რესპუბლიკური, რა ვიცი რომელი გინდა შენ? რა ვიცი, მომეცი აგე. მოდი SMS-ებში შევიდეთ. შედი. ნახე, ლადო ვარძელაშვილის SMS-ია მოსული. ვა, რაო? ასტამ დღეს კარგი თამაში შეთვა, ავალიანი გამოუშვა. ბიჭო, ხო. ნახე რა მუსიკა ვნახე, ჩართე. ვა. ძვირფასო მაყურებლებო, ჩვენი გუნდისთვის დღეს მნიშვნელობა არ აქვს ეს თამაში ფინალი იქნებოდა თუ ნახევარფინალი. არც იმას აქვს მნიშვნელობა ვინ იქნებოდა ჟიურის წევრი. ფიდელ კასტრო, დალაი ლამა, ინდირა განდი. არც იმას აქვს მნიშვნელობა ეს თამაში დუმბაძეში იქნებოდა თუ ფილარმონიის პირველ სართულზე. მთავარია რომ ჩვენ ეს თამაში ძალიან გვიყვარს. და ბოლოს, გვინდა გითხრათ რაიმე ძვირფასი. ბენტლი. კოზა. თითქმის ყველა თემაზე. ტრადიციას დღესაც არ დავარღვევ. ვითამაშებთ კვლავ მოგებაზე.